2 ხალხო, მე მგონი წავაგეთ თუ რა ხდება ბიჭო? არ ვიცი არ ვიცი რა ისე. რა ვიცი, მე რა დადგეს უნდა მოსავიყო. 7 მილიონი ძმაო შენ ჩემგან. მოგესალმებით მეგობრებო, თქვენ იმყოფებით ხსენსუსას არხზე და ჩვენთან ერთად არის ხიდეშა! ჩვენი ახალი სპონსორია. ახალი არა, მაგრამ ჩემი სიყვარული და ჩემი არხის წარმოდგენი, ჩემი სპონსორი არის ამბასადორი ბეტი. რომელსაც უდიდეს მადლობას ვეუბნებით ყოველ ვიდეოში, რადგან ისინი ჩემთან არიან. ჩემგანაც დიდი მადლობა რომ სახმარებით და აუ, იქნებ დავასპონსოროთ კიდე შეცდომა. ვიღებთ ცნობილ ადამიანებთან ფოტოებს, ვინც უფრო მეტთან გადაიღებს, მაგრამ წესები არის მარტივი. ცნობილ ადამიანთან მისვლის შემდეგ მან უნდა დაატრიალოს ბორბალი, სადაც არის 7 სხვადასხვა დავალება, რომლის შესრულების შემდეგაც მონაწილეებს დაემატებათ მისი გამომწერების რაოდენობა. მაგრამ თუ მან ვერ შეასრულა დავალება, მონაწილეებს დააკლდებათ გაორმაგებული გამომწერების რაოდენობა. მაგალითად, თუ მას ყავს 500 000 გამომწერი და დავალება ვერ შეასრულა, მონაწილეებს დააკლდებათ 1 000 000 გამომწერი. მე ვითვალისწინებ თქვენს რჩევებს და ბიჭო, წინა ვიდეოზე მიწერენ რეკლამა ისე ამოვარდაო, აი ავიაბილეთების რეკლამა რო არისო, ხო იცი და ამიტომ ეხლავე გთავაზობთ ჩემი მეორე სპონსორი საქართველოს საავიაციო უნივერსიტეტის რეკლამა. პირველად საქართველოს საავიაციო უნივერსიტეტში სექტემბრიდან იწყება ინტეგრირებული პროფესიული პროგრამების განხორციელება, რაც გულისხმობს მე-11 და მე-12 კლასის პროგრამებთან ერთად პროფესიის შესწავლას. პროგრამის დამთავრების შემდეგ სტუდენტები მიიღებენ პროფესიულ დიპლომს და სურვილის შემთხვევაში სწავლას გააგრძელებენ საბაკალავრო პროგრამებზე ნებისმიერი მიმართულებით. ასევე საქართველოს საავიაციო უნივერსიტეტი თავის პროფესიული პროგრამების განხორციელებას იწყებს ქუთაისშიც, რაც ჩემი აზრით ძალიან მაგარია და არა მხოლოდ თბილისში, არამედ ქუთაისშიც შეგძლებთ დაეუფლოთ ამ პროფესიას. ვთქვათ? და თამაშდება 2000 ლარი და თქვენ მოიგეთ. ეს ორი შენ რატის ბარში ხო ხარ? კაი, ნუ რა რატის არ დამარეკი მაგრამ ვინ გამარჯვებულს გადაეცემა 2000 ლარი. აუ, კორკოტა იმენა ძალიან ისა. ხო, ცოტა ხანი ფრენქი. ბიჭების სახი დაიკიდეთ, არ გამოიწეროთ, გინდა გამოწერა ბიჭების დაიკიდეთ. კაი, მოდი მიხმარი. ეჭემას ყველგან გამოწერაზე როგორ არა, არ უნდა გამოწერა თქვი, ელაპარაკე კამერას, მიდი. ალო. მიშკა. ხო. რავა ხარ ჩემი ძმა? მაგრად შენ? კარგად, კარგად. მიშკა ვიდეოს ვიღებთ. ხო და ერთი 10 წუთით, ერთი 10 წუთი უნდა დამithმო და მითხრა სად ხარ. ბაზარი არ არის. ბიჭო იქა ვარ. ლოკაცია ჩამიგდე. ხო, მივდივართ Young Mike-თან. ვნახოთ რა ჩელენჯი ამოვა. ხალხო, აქ მთავარი რაოდენობა კი არ არის, იმიტომ რომ შეიძლება დიდ გამომწერიანთან მიხვიდე და ვერ შეასრულოს დავალება და ორმაგი დაგაკლდეს. ხვდები? ამიტომ მნიშვნელოვანია ისეთ კაცთან მიხვიდე, ვინც შეასრულებს, იცი რა, რომ შეასრულებს რა. ოკეი, კაი, მოგწერო მე. ეხა მივდივართ TikTok-ის პრინცესასთან ნინიკოსთან. აი, მიშკაც მოვიდა. გაუმარჯოს. რა მოკლედ უყურე რა ხდება ეხა მიშკა რა შენთან ერთად ფოტო უნდა გადავიღოთ, მაგრამ არა ბიჭო, დააჭირე პროსტო, კაი, დავაჭირე. ნახოთ როგორი თითი მაქვს. ოკეი, აბა ვნახოთ. აბა, აბა, აბა. კამერას იცი რა. აა, ძალიან მარტივი გამოგივიდა. ხო? ძალიან მარტივი გამოგივიდა. რატო უნდა გამოიწერონ ხსენსუსას არხი? მიკიკო გამოაჩინე, მიკიკო. ეგა. კაროჩე, რამდენი გამომწერი ყავს? არა, 20 და რაღაც ათასი. TikTok-ზე? გააკეთე YouTube-ი. კომენტარებში დაუწერეთ ნინიკო გააკეთე YouTube. პატარა ჩელენჯი გვაქვს. ეგ უნდა შეასრულო, რომ ჩაგვითვალოს. რაღაცა უნდა ხო, რა უნდა გააკეთო ისე. იმიტომ უნდა გამოიწერონ, რომ მე რაც ვიცი ეს ადამიანი ძალიან შრომის მოყვარე არის, ძალიან უყვარს ეს საქმე. სულ საქმეში არის, სულ შრომობს, სულ ახალი იდეები აქვს. იბრძვის თავისი მიზნებისთვის და თუნდაც ამიტომ დაასაფორთეთ და ნახოთ რა სად მივყავართ, ბოლოს რა აქვს მიზანი. იანგ მაიკი რო გაქებს რა მაგარი შეგრძნებაა პროსტა ხალხო. მაგას ვერ განიცდით თქვენ. როდესაც შეიძლება ე, ხმა აქ გავიდე. აუ, რეიბანებში. აა, oh shit. დატრიალდა და ამოვიდა ფოტოს გადაღება ვინმესთან, მეგობრებო. ნინიკო გადაიღებთ ხო რა? Sorry. ეგრევე. Hello, hello. She will take only one photo, please, okay? She is so famous. სელფი გადაიღე. She is the best famous in TikTok. Type ნინიკო მამარდაშვილი. Okay, yeah. ძალიან დიდი მადლობა ნინიკო. ეს ესე ჩაითვალა ხო ძმაო რა. ძალიან დიდი მადლობა. მიშკაც აი სულ რაღაცეებს ჩალიჩობს რა და მაგრა ასწორებს მოკლედ რა. აბა დავაი, დროებით ძმებო. დროებით ძმებო. აბა წარმატებები. ასევე. პეტლიჩკას ავიღებ. აა, აი, ნახე, ეგ წავედი, ფიჭკა, გაიხარა. So, მოკლედ, პლუს 100 000 გამომწერი, ეხლა კიდე წავედი შემდეგთან, კაკოსთან. არ გაჩერდე, არ გაჩერდე. შენ თუ მიშველი ეს ტამბებში. კაროჩე, რამდენი გამომწერი ყავთ? 500 ხო? 486 000 დღეს შევამოწმე. მოკლედ, ესეთი თემაა რა, ფოტო უნდა გადავიღოთ, მაგრამ ჩელენჯია რა. რა მო არ ვიცით რა. კაროჩე, ერთი ერთზე, ორამდე თუ მოგიგებ კალათბურთში, მაშინ მეთვლება. დავაი. თუ ვერ მოგიგე, არ მეთვლება. ვერ მომიგებ. ვერა? ნახოთ? ვერ მომიგებ. გამარჯობა ძმაო. სამო. შენც უნდა დაატრიალო, რომელიც ამოგივა, ის უნდა შეასრულო. თუ ვერ შეასრულო, ორმაგი გვაკლდება. დავაი, მიდი. სულ რამდენზე უნდა ახვიდეთ? ვიმეს ეჯიბრებით? კი, კორკოტას და ხიდეშას. კორკოტას ხო არ დაურეკია კორკოტას. და ნომერი არ იცის. ოპა, ფხრიწი. რა არის მითხარი? ფხრიწი არის, მოკლედ. ბეწვზე რო იკრავ? ბეწვზე რო იკრავ და უნდა სად დგას? ფეხზე. ავი, საჯი ვინმე არის? მე ვარ. ოპა! არა, ცუდია, ცუდია. პასა მომაგებინე ხა, ნუ ე, ვასა რას ყომარობს? ჯარიმა მაწყობდა. არა, აი ეგ დამაგარია, აი. მანდ. დაიცა ჯერ არა იძრო. ერთი შენ დაიგარი მითი. არა, არა, ეგრე არ არის. ეგეც არ, ეგეც არ. არა, ორი, ერთ, ეგრეა, ორია ძმა. აუ, კაი. არა ბიჭო, ორი ძალიან ბევრია. დაიცა. ჯერ არა იძრო, ჯერ არა იძრო. არ ვიძრო. ხო, პეტლიჩკა. ორი ძალიან ბევრია ძმაო. ძალიან იზი, ძალიან იზი, ძალიან იზი, ძალიან იზი, ძალიან იზი. რას ვეთამაშებოდ? ბადრი ძმაო, ეგ კაცია რა უნდა. სოო, ძმაო, შენ ყოფილ ხარ იმენა? სოსო, გვიშველე, სოსო. ისევ იმ ჩელენჯზე ვარ, ფოტო მინდა შენთან, ფოტო. კაკო, ვიდეოს ვიღებთ. ერთი 10 წუთი უნდა დამithმო. კორკო! ბიჭო, რა შვებით ე? რავი ძმაო, ჩვენ უკვე ერთთან ვიყავით. ჩვენ ორთან ვიყავით, ვასა ვნახე. და კალათბურთში მომიგო და არ ჩაგვითვალა. რა კალათბურთი ძმა? კალათბურთი ვეთამაშე. სხვა დავალებებია ძმა, რა კალათბურთი. სხვა დავალება გააძრო და წააგო. ორმაგდება ძმა, ორმაგი გაკლდა. ორმაგი? ხო. რა ორმაგი მეღადავები ძმაო? წესებში ეგრე იყო თავიდან. მე თქვი ჩელენჯები ჩამოგვეწერა კალათბურთი რამ მათამაშა, ჩემი კარგი ჩემი დოპამინი ცავსე კაცი. ვერ მაგრა მაგარი დუო გახდით გამომაჩის როგორ ახ. ნახე რა შენ კიდე მაგარი ფრენკსტერი ხარ ძმაო. გვაქვს დავალებები მარტივი რა, რთული არა. ა მე უნდა გავაკეთო? თუ ვერ შეასრულე, ორმაგი გვაკლდება. დავაი. აი ხა არ მითხრა რომ ტაქსისტები უნდა დაპრენკო, მაგრამ არა, შეძლობას სასაფლაოზე აიყვანე. დავაი. აბა რა მოგვივე, სად არის რა შვილი? აუ, ოპა. ლიმონი ჭამე ისე რომ ისე რომ სახეზე არ შეიმჩნიო. აქვს ლიმონი? კი გვაქვს. დავაი. სოსო უნდა გვიშველო რა მე ხა შენ ბევრი გამომწერი გყავს თუ არ შეასრულებ დავიღუპებით. მომიწევს ისე. რაღაცა უნდა ხო. გრუზავიკიც იარული მომიწევს. ნახე ე გრუზავიკში რო ვიჯექი? დავაი, დატრიალდა და დატრიალდა კარუსელი. ლიმონს შეჭამ? დავაი. შეჭამ? როგორ არის? რა? მთლიანად ეხლა ვერ შეჭამ. ბიჭო, როგორ უნდა ჩაკვიჩოს, პროსტო სახეზე არ უნდა შეიმჩნიოს. ა ეგეც არის? ხო. ეს ვიტყვი, საინტერესოა, იმიტომ რომ არასდროს არ გამომიცდია. ანუ არასდროს არ მიცდია, რომ ესე უემოციოდ მეჭამა. სოსო გვიშველე რამე სოსო. კანიან ა? რა? კანიანად რა ერთი შაკ ეხლა მთლიანად ვერ შეგ ეს არა იმ ეხლა კაცი ანტარქტიდაზე მიდის და კაცმა დახურა YouTube-ი და ლიმონს რო ვაჭმევთ. ნუ, რავი, როგორც გვინდა რა. არ უნდა შეიმჩნიო. აბა შენ იმედად ვართ იცოდე, თორე მინუსებში მივდივართ. რო სახეზე არ უნდა დაგეტყოს სოსო. არ ეტყობა ძმა რა. ოპა! სოსომ დაყურა! ის კაია სხვათა შორის. მე მგონი. უსერიოზული. მაგარია. როგორ შეიმშლია ხო არ ღაზავ? სოსომ იმედია დაყურა, იმენა სამი. ეგ არის, ეგ არის. ძალიან დიდი მადლობა. გადაიყიდე თან. ძალიან მოდი ერთ ფოტოს ჩავაკარტოჩკებ და ეგ ფანები არ შემიძლია რა. ერთ ფოტოს ჩავაკარტოჩკებ და წავედით. არა, ეს კაკოსთვის ძალიან მარტივი იყო ხალხო. დაჟე მგონი კაი ლიმონია მართლა. სო, ძალიან დიდი მადლობა კაკო რა, იმენა ოქრო ხარ. კაი ხალხს გაუმარჯოს, კაი ხალხს, როგორ ბრძანდებით? რა. ფოტოს ვისთანაც იღებ, იმან უნდა შეასრულოს რაღაცა დავალება, უნდა დავატრიალო. აჰა. რატო გამოიწერე? რატო უნდა გამოიწერონ გსემსას არხი? ეგ უნდა ეგ უნდა თქვა. იმიტომ რომ ამხელა ეფორტს, ამხელა დროს და შრომას დებს თავისასაც და სტუმრებისასაც. მეტი რა გააკეთოს ამ ბიჭმა? ერთი 10 წუთით მჭირდები. დავაი, აბა რაში? მოვალ, ფოტო უნდა გადავიღოთ შენთან რა. კაროჩე წუთი 50 გვაქვს. <laughs> სო, ვიხდი ბაზარი არა, მეცაც გადავიხდი ძმაო შენთან ერთად დროის გატარებაზე. არა შო, ერთ ნახევარ საათში ვიქნები სახლში და ამ ბაზარი არა. სო, უნდა გვიშველოთ მოკლედ რა. რამდენი გაქვს? 900 ვაიმე, ვაიმე, ვაიმე. აუ, ემილიმ დახურა. სოსო ვატრიალებ. იმედია რამე ისეთი ამოგვივა, რომელსაც შენ შეასრულებ. თუ ვერ შეასრულებ, არა უშავს. მითხარი, ისე ჩავჯდები იმაში, გრუზავიკში. აი ისევ იგივე ის. არა, არა. აბა დატრიალდა, დატრიალდა, დატრიალდა. აჰა, მოკლედ რა არის, იცი? ჩამოუქროლ ჩემ საქართველოს სიმღერა, იცი? ჩამოუქროლებ ჩემ საქართველო. როცა ტირილით უნდა ვიმღეროთ რა. შენ იტირე და ეხლა ნუ კაი, მე ვიტირე და შენ იმღერე რა. ამყევი, კაი? ცოტა აყერე. მოდი მე და შენ ვიტიროთ და. მოდი. ავკევი რა. ცოტა მოიცე. დავიწყე. ნელა. ჩამოუქროლებ ჩემ საქართველოს მივალ იქ სადაც უფლის სახლია. სო ეგა, ეგა, ეგა. მე ჩემ ღაღადებ. სო ეგა. ეგა, ჩაგვეთვალა. ჩაგვეთვალა. ძალიან დიდი მადლობა. მადლობა. მოვედით ჩვენ ძმასთან, ამიკოსთან. როგორ ხართ? კარგად ძმობებო. ხო, შენ თვითონ ჯერ რამე დაატრიალე. პრენკი არ იყოს ოღონდ რა. არა, არა, ჩვეულებრივ შენ რაც ამოგივა ის უნდა მე ამჯერ არ გენდობი მაინც ხოლმე. არა, არა, არ გვფრენკ. უნდა შეასრულო დავალება რა. მოდი რა სირბილში გასწრება, ხო? სირბილში ჩქარი ხარ? ისე რა. მე თუ გაგასწრებთ აგებთ. ხო, ვაგებთ. კაროჩე. ძალიან ჩქარი ხარ? ანუ თქვენ ვისთან რა გაქვთ? პრიზის თემაში რა, შეთანხმება. ვის ვეჯიბრებით? ხო, მაკუსის თემაში. 2000. 2000, კაი. ერთი 156 მე გამო. <laughs> მოდი იცი რა ვქნათ, ეხა მე და ქიმერა შევეჯიბრებით ჯერ ერთმანეთს. რომ ვნახოთ ვინ უფრო სწრაფია და მია ეხლა შენ გაბარიტების კაცი. ან შენ ფიქრობ, რომ შენ ჩემზე ჩქარი ხარ. მეც ეგრე ვფიქრობ. ბიჭო რა, ძალიან მოულოდნელი შედეგები იყო. მომენტი მქონდა. შოკი მქონდა მაგრამ შუალედაში გოშე. ვახ, ბიჭო. ორი. აუ ბიჭო რას დარბის ეს ჩემი? რიკოშეტია ბიჭო რას დარბის ჩემი? აუ ბიჭო არ მოგატყუოთ არასდროს, აი ხო იცი წიგნი რო ყდით არ უნდა შეაფასო ეგ რეაქციას ზუსტად რა. სააღოლე ბიჭო შენ მე კი არა. სააღოლ მართლა. 386000. აუ, სააღოლ ჯიგარი ხარ. წაგადგებოთ იმედია რამეში. ამიკოს არხი გამოვიწეროთ. დავალაიქოთ ეს ვიდეო და რამდენ ლაიქზე ავიდეთ? 15000. всё. ავიდეთ 15000 ლაიქს. ძალიან დიდი მადლობა. ჩემი გამომწერები ვინც ხართ დავალაიქოთ თავს, აი ყველა ბლექმამბელმა ეს ვიდეო უნდა დაალაიქოს რა. 10000 ჩვენზეა და მერე პლუს 15 თქვენზე. ბაზარი არა. სააღოლ, სააღოლ. კაი იყო? კაი გაოცებული. წავედი სხვასთან. გიხსენ ეხა გაგაკო ძმა. ყველაზე ქსენსუსა და ქიმერა არიან იქეთ, მე და კორკოტა ვართ აქეთ. და ბიჭო ისენი გვინდა ის ლალი და იმაზე როგორ გავიდე. გამარჯობა სამო. ჯიგარი ხარ, გაიხარე. მოკლედ ნახე როგორი თემაა რა. აბა რა მოუვა გიქსონას. რეკორდსმენ გიქსონას. ფხრიწი. ფხრიწი გიქსონა. სო, რამდენი გამომწერი გყავს? 521000 გყავს TikTok-ზე. სულ არის დარჩენილი მოკლედ ორი დავალება რა. პირველივე შემხვედრს უნდა გამოართვა ლარიანი. ადამიანს. აბა, აი ესე კარგად გადაუსვათ. მოიცა ეს დაიჭირე. გადაუსვათ ეპილაცია. უფასო ეპილაცია, გავხსნათ საეპილაციო. ჯერ არა, Let's go. რაღაცა გოგოშკური თემა უნდა გიხსნო, რამდენი გამომწერი ყავს? 430,000. აუ, რე ოხს რა მარტივ. იგი წავიდეთ. აი ნახე მარშრუტკის მძო. ხო, მაგას უეჭველი იქნება. გამარჯობათ. ლარიანი გვჭირდება თუ გაქვთ საშუალება რა. ხო არ გადადავ, შეასრულა. მადლობა ძმაო, ძალიან ძალიან დიდი. ნაცვალე ძმაო, ჯიგარი ხარ. ხა ეს ვიდეოს გარეთ ეს აიღეთ ჩვენ. კაი ძმობას გაფიცა. ძალიან დიდი მადლობა, ძალიან დიდი მადლობა კიდევ ერთხელ. იცი რა. გაიხარე. ვიდეოს რო დადებთ, მეც მითხარით და მეც ჩემ ხალხსაც გადმოგვიშვებთ რა მაქსიმუმ. უოქროესი. მაქსიმალურად. უღრმესი მადლობა. ლიანა ვნახეთ ყველასათვის, ჩვენი საამაყო ადამიანი, საამაყო მებრძოლი, ძალიან მიყვარს, ძალიან პატივს ვცემ, ძალიან კარგი გული აქვს და ეხა დაურეკე და შენი იმედი გვაქვს რა, იმედია არ მოგვიწევს წაგება რა და რა მოგვივიდა. ოპა, სირბილში გასწრება. მე ფეხი მტკივა, კორკო, შენ რომ დაუდგე. ლიანა ძალიან სწრაფი ხარ? შენს გამო ვიქნი ძალიან ნელი. იმედია გამასწრებ. 2 1. ოპა, საღმურ კორკო! მადლობა, ძალიან დიდი მადლობა. დიდი მადლობა. გამასწრებინა ეხა თორე მე ლიანას როგორ გავასწრებდი ლიანას. ფოტო და ეგა, ფოტო გადავიღოთ და წავედით, სულ აღარ მოგასწრენთ. ქსესუს მგონი შანსი აღარ გაქვს. ქსესუს ნახე რა გამოვედით ძო. მილიონ რამდენი შოკა მილიონ? 1 მილიონი და 600,000. დიახ. 1,600,000. შოკასთან მოვედით Playroom. და ამით ავდივართ 7 მილიონზე. Cyber Shock-ში, რა ვიცი, ყველაზე მაგარი კომპიუტერები აქაა რა. მეც კი მქონდა Playroom-ი, მაგრამ ვაღიარებ ყველაზე მაგარი კომპიუტერები აქაა ძმაო რა. შოკა პროსტა ერთი ჩელენჯი დაგვრჩა, ანუ 7 ჩელენჯი იყო, 6 და აუხსენე ხა ჩელენჯი. ცოტა უხერხული ჩელენჯი არის, მაგრამ მოკლედ ლარი უნდა გამოართვა ადამიანს რა. ლარი უნდა გამოართვა ადამიანს ვინმე. ვინმე შენ მომხმარებელს გამოართვი და ეგ არის რა. ნებისმიერი. ნებისმიერი რა. კაი, ეხლა. აგერ მილიონ გამომწერიანი მე ჩვენ როდის გვექნება ხიდეში ეს, ა? ბოდიშით. ხო, ბოდიშით, თუ შეიძლება. არის ერთი ლარი. რა? ერთი ლარი? დიახ. მე ვარ ვლადელეს, როგორ იქნება? Он владелец. აა. მთავარია აქ რომ 7 მილიონი. ეგ არის, ჩაგვეთვალა. ეწა წიმება რა. ეწა წიმება. ეგ არის. ძალიან დიდი მადლობა შოკა, ძალიან დიდი მადლობა. მოვედით ხალხო აგერ ბიჭები, ეხა დავითვლით ვინ რამდენს არის და თქვით, დავაი. იანგ მაიკი. რა? რამდენი მაიკი 100,000. ნინიკო მამარდაშვილი. მამარდაშვილი 240,000. ბიბიერ ვაილდი 280,000. ეგ ვინაა ვაფშე? არის, ვიცი. მაგარი კაცია. კაი, გიქსონა 470,000. კიდეშა! როგორ გააძრო გიქცონა, ხო არ გადავ. კაი, შემდეგი. კაკო 380,000. კაი, სოსო 470,000. სოსო დაგირეკავ. Facebook-ზე 510,000. კაი, 510,000 ჩაუთვალთ. შემდეგი ამიკო ზარქუა 386,000. ჩვენ გვყავს შემდეგი დანელია 908,000. 910,000. ხო, 910,000. რა ამბავია, ჩვენ აღარ გვყავს ხო არავინ? ლალი და გიო. ლალი და გიო. ლალი და გიო. ეგ მაინც გაგეჩიტა, შეშჩება. მე არა, ეგ ვერ გავჩიტე, მაგრამ შოკა გავჩიტე 1,600,000. გაჩიტა ხო? 1,600,000. შოკა იცოდი ვაფშე ვინ არის? შოკა რა, ჩემ ძმა არის ბიჭო. შოკა 1,600,000 ემილიას, თვითონ ემილია ბავშვი 2 მილიონი. 2 მილიონი. ჩვენ ვართ ეხა ადამიანი არის. 1,500,000. ჩვენი შემდეგი არხი უთხრა. არა, ეგ არ. ხალხო, მე მგონი წავაგეთ თუ რა ხდება ბიჭო, არ ვიცი. იცი რა ანუ ტიპი უნდა იყოს, ვინც კი, ძმაო, მოდი როგორ არის? ტყეშელ რას გვიკეთებ ტყეშელ ტო? ჰა? ვაფშე არ ვიცი რა ესე იგი. ფოტო რო გადავიღოთ. რა ვიცი, მე მაგრამ რა დადგეს უნდა იყო. 7 მილიონი ძმაო შენ ჩემგან. ეს რამდენია მთლიანობაში? დავალება იყო ესეთი, რომ უნდა ამძვრალიყავით ველოსიპედზე, ხო ესეა? ხიდზე ნახე რა მჭირ არა, არა. ეგ მე არ გამიგებ. ისმენთ ხო, ხალხო, ეხა ისმენთ ხო? მოდი წაგებული, ე, გინდა მაგარი გითხრა ქსენსუს. მოდი წაგებული, ეხა მე მაგარს ვიტყვი. წაგებული ორი კაცი ავიდა აქ მერე. დავაი ბაზარი არა. არა არ ასრულებ დავალებას. წაგებული დავალებას არ ასრულებს, ანუ სინამდვილეში ჩვენ წავაგეთ. 1,500,000 ყავს. ანუ ჩვენ ვართ 3 მილიონზე ვარ და თქვენ მოიგეთ ბიჭებო დედას ვიცავ. 20,000 ლაიქზე თუ ავედით, რევანში გავაკეთებთ. კაი, 20,000 ლაიქზე რევანშს ვიღებთ. მოსულა ბაზარი არა. 20 მადლობა ბიჭო მოწვევისთვის, მადლობა. ძალიან დიდი მადლობა აბსოლუტურად სულ ყველა იუთუბერს, ვინც გვერდში დაგვიდგა.